Քարտոս ումხთა კავშირის ორგანიზები დღეს ვეწვიეთ ნინო წმინდის ბავშვთა სახლს. ბავშვებს ჩამოუტანეთ საჩუქრები, საყოფაცხოვრებო ტექნიკა, საკვები. მოგეხსენებათ, რომ ნინო წმინდის ბავშვთა სახლში ცხოვრობენ როგორც ქართველები, ასევე სომეხი ბავშვებიც და მინდა ქართოს ումხთა კავშირის სახელით მიულოცოთ ამ შობა ახალი წელი და უსურვო ყველაფერი საუკეთეს. დიდი მადლობა. მოგეფერები ძლიერ, მოგეფერე, მოგართმე, ენჯელებსა და აიერს.
რუსთაველის სამშობლოდან ვარ, იქ შემასწავლეს ოცოდარ წმენა, ვასას მიწავ ჩემი საძველი გოგება შურმა ამით გაინა. აღმაშენებლის სამშობლოდან ვარ, იქაა ჩემი სული საუფლო, სადაც სიმღერის ორსიგნები, სადაც ყოველი ლექსად ცალიდო. მე სააკაძის სამშობლოდან ვარ, ქარისის გადამდის გულზე, უფლის სიყვარულს თავს რომ წიარი და წმენას არ მინარყიდის გულზე. მე და ფიროს ვართ ერთი, იცა გვაქვს გალაქტიონის და ყურებს, მანე ისტორიათა ქაჩემის სამშობლოდან და ღვთისმშობლის ჩეული მხარე. მეკეთევანის სამშობლოდან ვარ, მისი სისხლი ვარ, შვიდი ვარ და ვარ, აკაკის ნავის მხაერთვის მიდად ილიას განმი მიწაზე და ვარ, ჩემი სამშობლო ვერის ასაკს კაცობრიობის დელთა შექმნიდან. მიახ გავხვდა ვარ საქართველოდან, გენიოსთა და გმირთა ქვეყანიდან. საქართველოს მთებში გაგაჩინა ზენამ, სიყვარულის ლექსისა დღე გრძელოს ენავ, მოიმღერა დღემდის, უძველეს მათ ომმა შლეგი ჩაჩქერების ნაპრალებზე წომა, ყინვარების ღვთიურ, ბრწყინვალების დნობა, ჯაგნარებში ირმი ჯოგის ნავარდობა, გაფანტული ფარი მთაზე დაჯანხება და ქართული ფარი ფარზე დაჯანხება, უძველეს მათ ომმა დღემდის მოიმღერა, ციფეპურის ყანა ქარში როგორ ხელავს, სარკინეჯი გრძემზე როგორ ცემენუროს, და ვარსკვლავის ღობზე როგორ მოგზაურობს, ანუ თუ არიან ღამით, ციხე კოშკის ჩრდილში, რა კბილია ფარულ სიყვარულის ჯიში, როცა ღამის მთევლებს ხინი გაუმართებ და სიზმრებში როცა თვლემესას თუმართებ, საქართველოს მთებში გაგაჩინა ზენა, ხმათა ხავერდების და ღმერთების ენა. ახალი წლისა ღამოა, ქარი გზის და ფირქი წვივა, თორისაბას რომ იხურა ნაძვის ღეო არა ქცივა, არა მცივა პატარებო, მეღიმილი მართოს თქვენი და გისურეთ რომ თქვენ გუსი, არასდროს არ დაისანდროს, ზამთარია მაგრამ უფი, არ გიწვება ყველას მაგრამ, ხედავ თორის ბაბუა მათ სათუხები მოგიტარათ, უღრან ტყიდან მოვიჩქარეთ, ისე ძლიერ შემიყვარდით, მე მოვედი რომ ახალი, მოგილოცოთ წელიწადი. გვასწავლა სიყვარული, მშობლიური მთაველი, დაბიჭ-დაბიჭ მოგვატარა მიწის ყველა მთაველი. გვასწავლა სიყვარული, კარების და სულებისა, უდანო ცავაძის ძირი, შუქი გაცელებისა, მამა-ბაბის სიყვარული, მიგვასწავლა პირველად, ღირსაში გამაგრება ქვეყნის გასაბრუნებლად. არ გათენდება ყორანი, ბევრი მსოფლია ხომიშითა, წერი არ შემიშინდება, გაგლახითა და ქვიშითა, წებს მივაგებოთ მარხვალი, ყორაშო ყორსნოცის არის, სხოშრობა თბილა ჩაივლის, მათი წამალი ის არის, ყორნის ნაღველი ხალხისგან, წამლათა და ხახულიო, რაც ის ხელში აიგდო, ვინგან ეხოლო ურიო, წაეს რომ წარე მოხდება, ოლივე ეგარა ყდებიან, დასადაც კალი იყო, ქვაძლია ყავდებიან, არ გათენდება ყორანი, ბევრი ცოფხე ხომიშითა, მტერი არ შემიშილება, ვაგლახითა და ქვიშითა. მტერო დამჩაგრი არ ტირი, ტირილი დია წესია, ბევრჯერ ყოფილ ვარ ამ დღეში, მაგრამ არ დამიკვნესია, მაცალე ერთი ავლესო, ხმალ კაჩხა ცეცხლის კვერია, სულ წმინდან მოგაკმევინო, რაც ჩემთვის დაგითესია. ან ერთიალთა დილისა, როსტევ ანდეთის წინაშე, ოდეს გაიტანს, დაზრა წერა ნამდერცისა, საბრალოსა საუბრისა, ჰე მეფეო გავიპარე, ძებნა ჩემგან საძებრისა, ვერ გავხდები შეუყრელა, ჩემთან ცეცხლის შემინდევეთ და წაბატანე, მოწყალებს გაიწვისა, ვიცი ღონეს არ დამიხო, ამან ჩემსა განზაღვისა, კაცი ბრძენი ვერ გასწიო, მოყვარესა მოყვარულსა, მის სიტყვასა ეცად კადრე, პლატონის განსწავლა თხუსა, სიცრუე და ორპირობა, ავნებს ხორცა ვერ მესულსა, რადგან თავია სიცრუე, ონისა უბადობისა, მე ვიდგავსწი რომ მოყვარეც მაუთკიცე სიძლობისა, არავინ ცოდნას მაგებს, ფილოსოფოსთა ბრძოლმობისა, ვით ვისწავლებით მოგვეცეს, შერთვას ეს ვწყობდა წყობისა, წაგიკითხავ სიყვარულსა, მოციქული რა გვაწერე, ვით იწყვიან ვითაქებენ, სამცნობად მიაფერენ, სიყვარულია გვამაღლებს, ვით ეჟალია მასმერენ, შენასზე ხარ უსწავლები კაცი ვითამჯერენ, ვით დამბადა შეძლება ცოგროვნებ უცა ძლიორდეთა, რა ძალთა მეცნიერ შემწყვეთა მიძლიერთა, ვით სასხვასთა დაუსვას ვრცის უნდავი ღმერთი ყმეთა, იგი გახდის წამსხობს, ერთსა ასად ასსა ერთ.
ნეთერის მეძვიდე ჭაპანი, მოფრინდა შავი მერცხალი, ჭიკჭიკით ყელმღერებით და წინგში როგორც ბუდეში, ჩაფინა ის ღერები, პაცია წიგნი ბეჯიღბით, კიდობანს გამოემგანა და რაჩი გადანახულა ის გადაარჩეს ქვეყანას, მე კი მგონია ფრესკებზე, მარო მზის დედის კათაში, თუ დედა ენას მიუტა დიდივით კრძალვით გადაშლის. Tiz kaqolebs asvebs, vazis lerts namgats neamus, enas kartula tait kams da itqis aiao, ididet, kno idide, kartuli sulis lazato, gmerti tu ara gmert katsi, ikreb qola bevri gaza. Arvitsi am rogor gamokhato es madloba ekhla, zalyan maqopilebi vart imet ro etsets მოწალება გაიღეთ ბავშვებისათვის. ამ ყურადღებით ისინი უფრო ყოფილები არიან, ეჩვენიან ადამიანებთან, ადამიანებისგან ყურადღება თვითონაც იციან, რომ ამით მაგიერ ისეთნა გააკეთონ. რა თქმა უნდა, სიხარულია მათთვის ეს. მათთვისაც და ჩვენთვისაც რა თქმა უნდა, მათ ეს ჭირდებათ. თქვენგანაც, ყველასგან ირგვლივ ყოფთაგან ძალიან საჭიროა ეს ყურადღება ბავშვების მიმართ. ამისათვის უღრმესი მადლობა თქვენ. Спасибо имя фамилия ваша. Луиза. Фамилия? Фамилия Луиза. Имя Луиза, фамилия Курцикидзе. Спасибо большое. Ну. Хорошо. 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 ჩვენ ისა ჩვენ ამ ადამიანებს დიდ მადლობას ვუხდით ის ამ საჩუქრების მოტანისთვის და ისა რავი ისა ესენი არიან ძალიან კარგი ადამიანები და ისა ღმერთო კარგად ამყოფონ და ძალიან გაგვიხარდა ამ საჩუქრების მოტანისთვის. ინო ფამილია? ირაკლი კირთაძე. დღეს ჩვენთან იყვნენ სტუმრები მობზანებულები და საჩუქრები მოგვიტანეს და ამისთვის დიდ მადლობას გიხდით. საჩუქრებისთვის ძალიან გაგვახარეთ და ამაზე მეტი შეგძენოდეთ. Спасибо, сахали кварис. Тако да батаци. ხა მერე წირო. ხო. გავარჯვათ სტუმრებო, აქ რომელსაც მადლობა გიხდით რომ საჩუქრები მოგვიტანეთ ამისათვის აქ მადლობა. Сахали